მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხარების დღესასწაულს აღნიშნავს. გიხაროდენ მომადლებულო მარიამ, უფალი შენთანაა, კურთხეულ ხარ დედათა შორის. ეს არის პასუხის მოლოდინში ნაუწყები უწყება, რომელიც ძალას იძენს, მხოლოდ ღვთისმშობლის თავისუფალი ნებით გაცემული პასუხის შემდგომ. აჰა, მხევალი უფლისა, მეღოს მე სიტყვისა ეფშენისა. ხარება ერთ-ერთი უდიდესი საუფლო დღესასწაულია. წმინდა სახარების მიხედვით გალილეის ქალაქ ნაზარეთში ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს მთავარანგელოზი გაბრიელი გამოეცხადა და ახარა, რომ მისგან იშვებოდა ძე ღვთისა. ამასთან დაკავშირებით ღვთისმშობლის მიძინების ტაძარში საღვთო ლიტურგია მამა კონსტანტინე მაღავლინა წირვის დასრულების შემდეგ მრევლს ქადაგებით მიმართა. ხარება მიულოცა და დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. წინარესად მინდა გადმოგცეთ მისი ყოვლადი სამღვდელოსობის, მარგვეთისა და უბისის მეუფე მელქისედეკის ლოცვა კურთხევა, დალოცვა და მოლოცვა 5000 წლის მანძილზე ელოდებოდა ამ აღთქმის აღსრულებას. რადგანაც უფალს კი ჰყავდა რჩეულიერი ებრაელიერი სახით, მაგრამ უფალთან ურთიერთობა უშუალოდ მათ არ ჰქონდათ. ერთთან ურთიერთობა ჰქონდათ წინასწარმეტყველები, უფალს ჰქონდა წინასწარმეტყველების და მეოხებით. თვითონ ხალხს უშუალო ურთიერთობა არ ჰქონდა, ხოლო აი ამ დღეს, როდესაც ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს ეცხადება მთავარანგელოზი გაბრიელი, ეუბნება: გიხაროდენ მიმადლებულო უფალი შენთანა და აუწყებს იმ დიდ გაუგონარ რამეს, რაც არ მომხდარა სამყაროში არც მანამდე და არც შემდეგ, რომ სულიწმინდის მადლით უმამაკაცოდ ჩაისახებოდა მასში ის ბახთული მესია, რომელსაც მთელი, როგორც ვთქვით, 5000 წელი ევედრებოდა კაცობრიობა. და ამის შემდეგ თითოეულ ჩვენთაგანს გვაქვს საშუალება, რომ ცოცხალ უფალს მივიახოთ. ცოცხლად ჰქონდეს უფალთან ურთიერთობა ისე, როგორც ჰქონდა ადამს. აი ამ ზიარებით, როდესაც ჩვენ ვეზიარებით თვითონ უფალს ვეხებით, ის არის მისი უცნელი სისხლი და ხორცი. ამიტომ ადამიანები არ უნდა აკლდებოდნენ ამ დიდ საიდუმლოს, რომ უფალთან ცხოველწყოფელი ურთიერთობა ჰქონდეს. აი ეს აუხარდა ღვთისმშობელსაც, რომ ის შვებდა ამ დიდ საოცრებას, რასაც ღვთისძე ჰქვია. და ჩვენც გვიხარია, რომ ღვთისმშობლის მეოხებით გვაქვს საშუალება, რომ ცოცხალ უფალს მივიახოთ. გილოცავთ კიდევ ერთხელ. მამა კონსტანტინე მრევლს კიდევ ერთხელ აუხსნა ზიარების დიდი საიდუმლოს მნიშვნელობა და მოუწოდა მათ, თუ ვინმე ჯერ არ შედგომია დიდმარხვას, კვლავ აქვს საშუალება შეუდგნენ, რადგან დღეს განზოგების დღეც არის, რაც ნიშნავს, რომ დიდი მარხვა განახევრდა. დღევანდელი დღესასწაული დაემთხვა განზოგების დღესასწაულს, ანუ დიდ მარხვას აქვს შუა პერიოდი, ანუ შუა წელი. ეს არის დღევანდელი დღე, ანუ დღეს დიდი მარხვა განახევრდა. და ამასაც აღნიშნავ დღევანდელ დღეს და დღემდე თუ არ დაფიქრებულ ხართ ამაზე, თუ რა მნიშვნელოვანია უფალთან ზიარება, უფალთან მიახლება და ხარების ამ დღესასწაულის მნიშვნელობა, გავითვალისწინოთ, კიდია დარჩენილი დიდი მარხვის პერიოდი, ეს განსაკუთრებული პერიოდი. გავაგრძელოთ, თუ კი არ დაგიწყინათ ჯერ კიდევ მარხვა, გავაგრძელოთ, ახლა შეუდგეთ და სიხარულით, დიდი სიხარულით შევხვდეთ ამ დღის წინვალე დღესასწაულს. იცით, რომ ამ კვირას ეწოდება ჯვრის თაყვანისცემის კვირა და ამიტომ ცხოველწყოფელი ჯვარი დაბრძანებულია შუა ტაძარში მრევლი, რომ ემთხვიოს და ჯვარზე მთხვევა მოხდება ტაძარში დაბრძანებულ ჯვარზე. მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს ეს უდიდესი დღესასწაული ხარება და ვუსურო ყველაფერი კარგი, საუკეთესო, ჩვენიერის გამთლიანება, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, მშვიდობა, რაც თავარია. გილოცოთ ხარებას თქვენ, მთელ ზესახმებს, მთელ საქართველოს. ეს დღესასწაული განსაკუთრებულია ჩვენთვის და ყველასთვის, ვინაიდან ამ დღეს ეხარა ღვთისმშობელს, რომელიც იყო კურთხეული დედა, ღვთისმშობლის თავისუფალი ნებით მოხდა ის, რომ ის დაემორჩილა ღვთისნებას და შესაძლებელი გახდა ამის შემდეგ მაცხოვრის შობა და კაცობრიობის შემდეგ გამოხსნა.
ხარების დღესასწაულთან დაკავშირებით დიდ მარხვის ეს დღე მორწმუნეებისთვის თევზით ხსნილია. დიდი მარხვა წელს 15 მარტს დაიწყო და 2 მაისს უფლის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე დასრულდება. ეკონომიკური წინსვლა, რომელიც ქვეყანას განვითარების 10 წლიანმა გეგმა უნდა მოუტანოს, პროექტის ინიციატორი ირაკლი ღარიბაშვილია და სხვადასხვა თანამდებობის პირებისაგან შემდგარ ჯგუფს თავად უხელმძღვანელებს. გეგმის განხორციელებამ ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს ეფექტურად უნდა უპასუხოს. საქართველოს მთავრობის შესაბამისი დადგენილებით შეიქმნა ქვეყნის განვითარების და რეფორმების უწყებათა შორის საბჭო, რომელსაც ხელმძღვანელობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი და რომელმაც უნდა უზრუნველყოს ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების ეფექტური გამოყენება. ის მიზნით ქვეყნის 10 წლიანი განვითარების გეგმის შემუშავება. მოცემულ პროექტს და ინიციატივას ეხმიანებენ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები. კახა კვერხაძე ხელისუფლების გადაწყვეტილებას პიარ ნაბიჯად მიიჩნევს. ეს არის ერთ-ერთი პიარ კამპანია, ცერო თქვა, წალწაღებული ხავსე ჩაჭიდების პრინციპი არის, რომ უნდათ რომ მოსახლეობის ყურადღება თითქოს მიიქციო, რომ აი ჩვენ უკვე სამოქმედო გეგმა შევიმუშავდა 9 წლიანი მუშაობის შემდეგ, რომ ეხლა წარმოადგენს თითქოს 10 წლიანი, ესე იგი 10 წელი უნდათ კიდე მათრო გაიხანძლიონ თავიანთი ესე ვთქვა მდგომარეობა სახელმწიფო სათავეში იყვნენ და გაკეთებით არაფერი არ გააკეთეს 10 წლის განმავლობაში არაფერი ძვრები უფრო უკან და უკან წავიდა ყველაფერი და არაფერი წინტასული ძვრები არ არის ანა ბიბილაშვილის შეფასებით ქვეყნის გამოწვევა სახელმწიფო სტრუქტურებში არსებული პრობლემების აღმოფხვრა და ქართული ოცნების ხელისუფლებამ ამ გზაზე მრავალი შეცდომა დაუშვა. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება, რომ შეიქმნას ქვეყნის განვითარების და რეფორმების უწყებათა შორის საბჭო, რომელიც თითქოს 10 წლიან გეგმა შეიმუშავებს ქვეყნის განვითარებისას, ხო? საქართველოს ან ქართული ოცნების მართლობის თითქმის 9 წლის თავზე, როდესაც დოლარის კურსი არის უკვე 3.5 და როდესაც ჩვენ მოქალაქე უკიდურესად გაჭირვებულ მდგომარეობაში არიან, არის ადამიანები დაცინო, და მეტი არაფერი. ჩვენ თუ გადავხედავთ რა დაემართა ქართული ოცნების ხელში ამ ქვეყანას, ამ ქვეყნის ბიუჯეტს, ხო, ნახავთ, რომ ჩვენი ინვესტიციების მაჩვენებელი 15 წლის განმავლობაში არის მინიმუმზე, საგარეო ვალი გაიზარდა უკიდურესად და სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის 70% მიაღწევს და ჯერ კიდევ დღემდე ხდება აი შტატგარეთ თანამშრომლების და ბიუროკრატიის გაზრდა და 2019 წელთან შედარებით 150 მილიონი ლარით მეტი დაიხარჯა ბიუროკრატიაზე. ამ ფონზე, როდესაც ქვეყანას უჭირს უკიდურესად და იმ პირობებში, სანამ სათამართო და პროკურატურა არ იქნება დამოუკიდებელი და სანამ ამ ქვეყნის საგარეო კურსი ქართული ოცნების ხელში იქნება ამდენად ბუნდოვანი, არავითარ გრძელვადი ამ პერსპექტივაზე განვითარების გეგმას და 10 წლიან პროგრამაზე საუბარი არ იქნება და ვერ იქნება. ის პროცესში თუ როგორ უნდა წარიმართოს ქვეყნის განვითარება, ადგილობრივი მოსახლეობა ყოველდღიურ პრობლემებზე საუბრობს და იმედი აქვს, რომ მათი მოთხოვნები გათვალისწინებული იქნება. თუ იქნება საშუალება, გზა უნდა გააკეთოს პირველ რიგში. და მე რასაც ის გააკეთებენ და ის არის საუკეთესო. პირველ რიგში ინფრასტრუქტურა უნდა მოეწყოს ჩემო კარგო, რო არის ამ მართლა სანაგავეში რო დაგვატარებენ მოსახლეობას და მე ყველაზე ღარიბ ფენას უნდა მიაქციონ ყურადღება, ძალიან გაჭირებულად რომ არიან. სამუშაო უნდა იქნეს, უნდა იმუშაოს ხალხმა, ფული უნდა იყოს. უნდა გაკეთდეს ჯერი, შერებლობა გაიგოს, შვიდობა იყოს კიდე და ჯანმრთელობა. უფრო განვითარება შეიძლება, აი გზები რომ გაკეთდეს რა, საშინელება არ და მე ხარ შეჭერო გზა გააკეთო, ყველაზე მეტი ეს არის ჩვენთვის. ყველაფერი ჯერ დაბინძურებულია. მე ხალხი ტრანსპორტი ვერ დადის ნორმალურად. ხალხიც ვერ დადეს ბრავრებით და ეს და ძალიან საშინელი მდგომარეობა არის მე ასე რთული მაგალითად. გზები. და მე სამსახურში დავდივარ სამარშრუტო ტაქსით და გზა თუ არ იქნა როგორ ვიარო? როგორ გითხრათ, ინფრასტრუქტურა რომელიც ახლა დაწყელია გზები და ის უნდა გაკეთდეს. გარემოდეს ეს არ მნიშვნელოვანი ზესტაფონისთვის პირველი. პირველი სუფთაჰაერი რომ იყოს. ქვეყნის განვითარებისა და რეფორმების უწყებათა შორის საბჭოს გეგმაზე სამუშაოდ 2 თვე აქვს. მისი წარდგენის ბოლოვადა კი 31 მაისია. პირველი გასვლითი მატჩი და პირველი გამარჯვება. საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი მეორე ტურის მატჩში სართიჭალის კლუბ შტურმ საგარეჯოში ესტუმრა. შეხვედრის საწყისი ნაწილი გუნდებმა დაზვერის რეჟიმში გაატარეს. თანდათანობით ზესტაფონელთა ოპერატესობაც გამოიკვეთა და სტუმრებმა ბურთზე კონტროლი შეძლეს. მასპინძლები კი კონჩეტევებით ცდილობდნენ შედეგის მიღწევას. ის რისი გაკეთება სტუმრებმა მატჩის პირველ ნახევარში ვერ მოახერხეს. მეორე ტაიმის დაწყებისთანავე გამოასწორეს. თორნიკე გრიგალაშვილმა მეტოქის კარი ორჯერ აიღო.
მასპინძლები არ დაბნეულან და მალე მათ ანგარიში მინიმუმამდე შეამცირეს. Თუმცა მას შემდეგ მდგომარეობა აღარ შეცვლილა და ზესტაფონებმა 2-1 მოიგეს. Შემდეგ შეხვედრაში ჩვენი გუნდი თბილისის იბერიას უმასპინძლებს. Მატჩი დავით აბაშიძის სტადიონზე 13 აპრილს გაიმართება. Შეხვედრა დღის პირველ საათზე დაიწყება.